ნამდვილად ბედნიერი ვარ და ამაყი ვარ, რომ დღეს აქ სადაც ვიმყოფებით, ესეთი არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა დახვდა და ასეთი პროექტი განხორციელდა და რისთვისაც რასაკვირველი პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ დავით კერესელიძეს, ნიუ ვიჟენს და ინტერის აკადემია, რომელიც აქ ემზადება, აქ ივარჯიშებს, აქ გაიზრდებიან ბავშვები, ჩვენი ქართული ბავშვები, რომლებიც ხვალინდელი დღე არის ჩვენი ქართული ფეხბურთის და ჩვენი ქვეყნის და რა თქმა უნდა, ესეთი ზუსტად ეს ინფრასტრუქტურა, რასაც უყურებთ, ეს მოედნები არის ის, რასაც დღესაც ხედავთ ჩვენ ნაკრებთან მიმართებაში, ზოგადად ის რეალობა, რაც არის და სადაც ვიმყოფებით, ზუსტად ეს არის ფუნდამენტი და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში უფრო და უფრო მეტი წარმატების მომტანი იქნება, ვინაიდან სულ ყოველთვის ვიზახტი და გავიმეორებ, რომ ინფრასტრუქტურა არის ფუნდამენტი ჩვენი განვითარების, ჩვენი წინსვლის და მე მიხარია, რომ არა მარტო ფეხბურთის ფედერაცია ან სახელმწიფო, არამედ კერძო სექტორი და ამ შემთხვევაში ბატონი დავითი, რომელიც არაჩვეულებრივი პროექტი შემოვიდა საფეხბურთო სივრცეში, ძალიან ბევრს აკეთებს და მე დარწმუნებული ვარ, მას ჩვენი მხრიდან და არა მარტო ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი ხარდაჭერა იქნება და დარწმუნებული ვარ, მისთვისაც კიდევ უფრო მეტი მოტივაცია იქნება იმის, რომ უფრო მეტი ინვესტიცია განახორციელონ ქართულ ფეხბურთში. ნიუ ვიჟენ უნივერსიტეტის ერთ-ერთი ყველაზე საამაყო პროექტია ინტერის აკადემია საქართველო. მოგეხსენებათ, რომ ფეხბურთის განვითარება ჩვენ დავაკავშირეთ რეალურად ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებასთან, ჩვენი მოსახლეობის თვლით, რომ ფეხბურთი საქართველოში ადამიანებს უყვართ, ესმით და მომავალი წინსვლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს წარმატებული სპორტის ამ სახეობაში. შესაბამისად, ეს ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელდა იმის მიზნით, რომ ინტერის აკადემია საქართველოში ქონდეს არა ნაკლებ სასიამოვნო, სათამაშო და საცნელი პირობები, როგორც აქვს უშუალოდ მილანში.